მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტური კლასიკური მაგალითი დადო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ამ carrot and stick-ის ანუ როგორც ვთქვით, ბოლო მომენტის საჯელის ნაცნობია შეზღუდვისთვის. ჯილდო და საჯელი მომეწონა უფრო მეტად, ვინაიდან რეალურად სიამდვილეში რასთან გვაქვს ჩვენ საქმე, სიამდვილეში და ეს იმ პოლიტიკოს სტატიაშიც იყო, საიდანაც ქართულმა საზოგადოებამ კანონ პროექტის შესახებ გაიგო. ეს პროექტი უკვე რამოდენიმე თვეა მუშავდება და გაცილებით ადრე დაიწყო, ვიდრე ქართული ოცნება წარადგენდა, ხელმეორედ წარადგენდა უცხოური აგენტების შესახებ კანონს. და მუშავდება სწორედ ამ რამდენიმე თვის განმავლობაში, იმიტომ რომ იმ დღიდან მოყოლებული, რაც საქართველო მიიღო ევროკავშირის კანდიდატი წევრის სტატუსი, ბუნებრივია ამერიკის შეერთებული შტატები, როგორც ჩვენი სანდო მთავარი ყველაზე უფრო ერთგული პარტნიორმა, გადაწყვიტა, რომ ჩაკვიდოს ხელი ამ გზაზე და წარმატებისკენ უფრო სწრაფი ნაბიჯებით გვატაროს. იმ შემთხვევაში, თუ აი ამ ერთი წლის განმავლობაში, ანუ კანდიდატის სტატუსის მიღებიდან მოლაპარაკებების გახსნამდე პერიოდში, ჩვენ მივიღებდით ან თავისუფალ ვაჭრობას ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ან ვიზა ლიბერალიზაციას, ეს ერთმნიშვნელოვნად მხოლოდ დაეხმარებოდა და წაადგებოდა ჩვენი ევროკავშირში ინტეგრაციის პროცესს. იმიტომ რომ ამ ქვეყნისგან, ანუ ამერიკის შეერთებულ შტატებისგან, მსგავსი ტიპის ნდობის გამოხატვა სახელმწიფოს მიმართ კიდევ უფრო მაღალ რანგში წევს ნდობას საქართველოსადმი ნებისმიერი სხვა პარტნიორის და ბუნებრივია იგულისხმება ევროკავშირი. ზუსტად ამიტომ ამ სტატიაშიც ერთმნიშვნელოვნად ხაზგასმით ეწერა, რომ ეს კანონპროექტი ამ კანონზე მუშაობა დიდი ხნით ადრე დაიწყო, ვიდრე ქართული ოცნება ამ მორიგის სიგიჟით გაწარსდგებოდა. მაგრამ რა თქმა უნდა, საუბარი არის კანონპროექტის პირველ ნაწილზე, აი თაფლაკვერის თუ ჯილდოს ნაწილზე, სადაც ჩვენ გზა გვეხსნებოდა ვაშინგტონთან მოლაპარაკებების დასაწყებად, სწორედ თავისუფალ ვაჭრობაზე და ვიზა ლიბერალიზაციაზე. აქ მესამე ნაწილიც არის ამ პაკეტში, რომელიც თავდაცვის უნარიანობას და უსაფრთხოებას ეხება, რაც ისედაც ყოველთვის ჩვენ ძალიან მაღალი ხარისხით ქონდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. უბრალოდ ეხა საუბარი არის თვისობრივად გაზრდაზე და გაძლიერებაზე, საქართველოს თავდაცვის უნარიანობის გაძლიერების პაკეტის. მაგრამ იმის შემდეგ, რაც აპრილში ქართულმა ოცნებამ ეს კანონპროექტი დააბრუნა დღის წესრიგში, რა თქმა უნდა, უკვე გაჩნდა ამ პაკეტში მეორე ნაწილი, ანუ სასჯელის ნაწილი, ვინაიდან თურქი ქვეყანა უარს ამბობს, რომ იაროს დემოკრატიის გზით, უარს ამბობს ამ აბსოლუტურად ჯერ კიდევ ორი წლის წინ წარმოუდგენელ შესაძლებლობაზე გახდეს ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ასეთ ქვეყანასთან ამერიკის შეერთებულ შტატებსაც სჭირდება ურთიერთობების გადატვირთვა და ახალი ფურცლის დაწყება. და ეს სასჯელის ნაწილი სხვა არაფერია, თუ არა სწორედ აი ამაზე საუბარი. კი, აი ამ სასჯელის ნაწილიდან არის პრინციპში სანქციებთან ერთად მათ შორის ნახსენები რუსეთისა და ჩინეთის შესაძლო მავნე გავლენის საკითხების შესწავლა, რომ ამ კანონ მეგობარი აქტის მიღების შემთხვევაში ეს დაევალება ერთგვარად ბაიდენის ადმინისტრაციას. დღეს ინფორმაცია გაავრცელა, ალბათ ნახავდით, რადიო თავისუფლებამ, რომელიც წერს, რომ ამერიკა ფლობს ინფორმაციას, რომელსაც ქართული პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლების რეპუტაციის გაცამტვერება შეუძლია. რას ამბობს ეს ინფორმაცია თქვენთვის, რა ტიპის, არ ვიცი, არის თუ არა მოსალოდნელი მეტი დაზუსტებაც, აი როგორ გგონიათ, როგორ გაიგეთ? ხო, მე ვფიქრობ, რომ თავისთავად და იქ საუბარი იყო იმაზე, რომ რუსულ-ჩინური კავშირების გამო, ხო, ანუ მიზეზი, რაზეც საუბარი ამ სტატიაში, თალსახად არის გაწერილი, ანუ ეს არ არის რაღაც აბსტრაქტული თემა, რომელზეც უნდა ვივარაუდოთ ეხა, რაზე შეიძლება იყოს საუბარი. საუბარია იმაზე, რომ არსებობს ინფორმაციები ქართული ოცნების ლიდერების რუსულ და ჩინეთის, რუსეთის და ჩინეთის სპეცსამსახურებთან თუ სხვა ტიპის ურთიერთობების შესახებ. ამ გავლენების ზრდის თვალსაზრისით, ამ თვალსაზრისით ბევრი რამე საჯარო ღია წყაროებითაც შეგვიძლია რომ ვიცოდეთ და ვიცით, ხომ? ძალიან ხშირად გვისაუბრია თქვენს ეთერში მათ შორის ჩვენ ამაზე, ვთქვათ, მე ბევრი მისაუბრია ჩინურ გავლენებზე ჩვენ ხელისუფლებაში და ჩვენს პოლიტიკურ ელიტაში, სხვა ადამიანები რუსულ გავლენებზე საუბრობენ.
მაგრამ ბუნებრივია რომ აქ საუბარი არის არა მხოლოდ საჯარო სივრცეში და საჯარო წყაროებით ხელმისაწვდომ ინფორმაციაზე, არამედ სავარაუდოდ იგივე დაზვერვის და სხვა ტიპის მონაცემებზე. ძალიან ხშირია ამ ბოლო პერიოდში, ბოლო ორი წლის განმავლობაში ანგარიშები, რომელსაც სხვადასხვა ქვეყნების სადაზვერვო სამსახურები აქვეყნებენ კონკრეტულ ამბებზე, აი მაგალითად ერთ-ერთი ბოლო იყო ბრიტანეთის უნივერსიტეტების ჩინურ კავშირებზე გამოაქვეყნა ბრიტანეთის სადაზვერვო სამსახურებმა, მანამდე იყო შვედების, გერმანელების, კანადელების, კანადის სადაზვერვო სამსახურების ანგარიშები სხვადასხვა ასეთ კავშირებზე. და ეს ვიცით ჩვენ ძალიან კარგად, რომ განსაკუთრებით უკრაინაში რუსული აგრესიის დაწყების შემდეგ პრაქტიკულად ყველა დასავლური სამყაროს ყოფნილი ქვეყნის დაზვერვის სამსახურებული სამსახურები განსაკუთრებული ყურადღებით აკვირდებიან და შეისწავლიან ამ კავშირებს. ამიტომ სულაც არ არის, რა თქმა უნდა, არც უცხო, არც უცნაური, არც გამორიცხული, რომ ამ შესწავლის პროცესში ბევრი ქართველი პოლიტიკური ელიტის წარმომადგენლის სახელი და გვარიც გაჩნდა. ჩვენ ეს ვნახეთ სხვა შემთხვევებში, ეკონომიკურ და ბიზნეს კავშირებზე, მაგალითად პანამა პეიპერების გამოქვეყნების დროს, სადაც ბიძინა ივანიშვილის ჩვენს მიერ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ნათქვამი ბიძინა ივანიშვილის ჩინური კავშირების შესახებ ინფორმაცია დადასტურდა და პანამა პეიპერებმა დაადასტურა, რომ სწორედ მისი ოფშორები იდგა ამ კომპანიების უკან, ისევე როგორც ვნახეთ ქართველი ჭყალებში ბიზნესმენები და ოლიგარქები სხვა მსგავს ტიპ გამოძიებებში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თქვენს კითხვას რომ პასუხი რომ პირდაპირ გავცე, კი, არ არის გამორიცხული, რომ ჩვენ უკვე ძალიან კონკრეტული ამბები შევიტყოთ ერთმანეთს მიყოლებით სხვადასხვა თანამდებობის პირების შესახებ, მათ კავშირებზე, მათ ურთიერთობებზე იმ სახელმწიფოებთან, რომლებიც საფრთხე ტყავს გამოცხადებული ნატოს და ევროკავშირს. და სანქციების ნაწილზე თქვენს გითხარით გამოცდილება რას აჩვენებს, როგორ ხდება, რა ფენას ეხება იქ ოჯახის წევრების როლი და ასე შემდეგ, ეხება თუ არა მოქალაქეებს, ანუ როგორ მუშაობს ეს მექანიზმი, რას გვაჩვენებს გამოცდილება მსგავს შემთხვევებში? რომ თითქოს სანქციების საკითხზე ორი თემა ადამიანზე შეიძლება გადატყდეს. ორი მიმართულებით უნდა განვიხილოთ ეს საკითხი. პირველი, იმისათვის რომ სანქციებს დაექვემდებაროს მოქმედი პოლიტიკური თანამდებობის პირები, სრულად ერთმნიშვნელოვანი უნდა გახდეს, რომ ქვეყანა დაადგა დიქტატურის ან ავტორიტარიზმის გზას. რას გულისხმობ ამაში? წარმოიდგინეთ, მაგალითად იგივე ამერიკის შეერთებული შტატები რომ ავიღოთ, ან ნებისმიერი ქვეყანა, რა მნიშვნელობა აქვს, ლიტვა, შვედეთი, რა ვიცი, ვინც გინდათ, როდესაც საქართველოს მოქმედი ხელისუფლების წარმომადგენლებს, მოქმედი ხელისუფლების პირებს ადებენ სანქციებს, ეს ნიშნავს, რომ სახელმწიფოსთან ურთიერთობები ეფექტურად იყინება. ანუ შეუძლებელია ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაასანქციოს ირაკლი ყობახიძე, ანუ ქვეყნის პრემიერ-მინისტრი. და ამ ქვეყანასთან მე რაღაცა ფორმით ურთიერთობები გააგრძელოს, ხო? ამიტომ არის ხოლმე, რომ მოქმედი პოლიტიკური თანამდებობის პირებზე ყველაზე ბოლოს ვრცელდება ხოლმე სანქციები. ანუ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ უკვე ყველაფერი ამ ქვეყანასთან დასრულებულია, მოლაპარაკების, საუბრის, ყველა რესურსი ამოწურული. ამიტომ ორ ჭრილში უნდა განვიხილოთ ჩვენ მთელი ეს სანქციების სისტემა. ერთი, როდესაც სანქციება ხდება მაგალითად ბატონი ღარიბაშვილის, რომელიც აღარ არის მოქმედი თანამდებობის პირი, ბატონი ივანიშვილის, რომელიც არ არის მოქმედი თანამდებობის პირი, ნათი ოჯახის წევრების, როდესაც სანქციება ხდება ეგრეთ წოდებული კარის ბიზნესმენების, ხო, რომლებიც ამ ოლიგარქიულ ავტორიტარულ სისტემას აცოცხლებენ, მაგალითად ვანო ჩხარტიშვილის, მაგალითად რა ვიცი, ნებისმიერი, ვინც გაგახსენდებათ და მე არ ახსენდება, ანუ იმ ხალხის, რომლებიც ხელისუფლების გარშემო ტრიალებენ, მაგრამ უშუალოდ პოლიტიკურ თანამდებობებზე არ არიან. იგივე იყო ფარცხალაძის შემთხვევაში, ხო? და მეორე ეტაპი არის უკვე, როდესაც სანქციება ხდება უკვე როგორც ვთქვით, მოქმედი პოლიტიკური თანამდებობის პირების. თუ ეს მოხდა საქართველოსთან მიმართებაში, ეს არის კატასტროფა. პირდაპირ შემიძლია გითხრათ, იმიტომ რომ ეს ნიშნავს, რომ ყველა ტიპის ურთიერთობა ამ სახელმწიფოებს შორის, დამსანქცირებელ და სანქციის ქვეშ მყოფ სახელმწიფოებს შორის უბრალოდ იყინება და ჩერდება. რაც ნიშნავს მილიონობით, მილიარდობით რეალურად პროექტების გაჩერებას საქართველოში. არაფერი რომ აღარ ვთქვათ იმ კავშირებზე და ყოველდღიური ადამიანების
საჭიროებებზე, რომელსაც ეს პროექტები აკმაყოფილებს. კი ბატონო, 3 წუთი დაგვრჩა და მინდა რომ ამაზეც მოვასწროთ, რამდენად რეალისტური არის. ახლა თაფლაკვერის ნაწილზე გადავიდეთ, აი განსაკუთრებით ჩვენი მოქალაქეებისთვის ხადია საინტერესო აღმოჩნდა სავიზო რეჟიმის ლიბერალიზაციის საკითხი. აი რა შემთხვევაში, რა კვოტებით თუ რა კატეგორიას, აი როგორ შეიძლება ეს განვიხილოთ? აი რამდენად რეალისტური არის ასეთი შეთავაზება ახლა საქართველოსთვის? აბსოლუტურად რეალისტური არის. საქართველოს აქვს ვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან და იმ ფონზე, როდესაც საქართველო მიდიოდა ევროკავშირში გაწევრიანებისკენ და უბრალოდ განცხადებების დონეზე კი არა, არამედ ამისი კონტურები გამოიხატა. ეს არის ზუსტად ის მომენტი, ის პერიოდი, ის ვითარება, როდესაც უკვე სხვა სახელმწიფოებიც იწყებენ მსგავსი ტიპის გადაწყვეტილებების მიღებას შენთან მიმართებაში. იქნება ჩვენ შემთხვევაში, რომ ვთქვათ, ვიცი მე ზუსტად, რომ იაპონიასთან იყო და არის ამ ტიპის საუბრები უვიზო რეჟიმზე გადასვლის, იგივე დიდ ბრიტანეთთან შესაძლებელია იგივე ურთიერთობები დაიწყოს ირლანდიასთან, ან იმ ქვეყნებთან, დასავლური დემოკრატიის იმ ქვეყნებთან, რომლებთანაც ამ წუთას არ აქვს საქართველოს ვიზო რეჟიმი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ რომ გავიმეოროთ, ევროკავშირს მათთან არ აქვს ვიზო რეჟიმი. შესაბამისად, შენ თუ ევროკავშირისკენ მიდიხარ გარდაუვალად და უკვე გადაწყვეტილებების მიღების პროცესში ხარ, რა თქმა უნდა, ეს პროცესი შენთან მიმართებაშიც იწყება. და ბოლოს აუცილებლად ივანიშვილზეც უნდა გითხოთ, ყველაფერი მოვისმინეთ, ჯილდოც, სასჯელიც, თაფლაკვერიც, მათრახიც, რამ შეიძლება იმოქმედოს ივანიშვილზე. ყველაზე მეტად როგორ ფიქრობთ, იქიდან გამომდინარე კიდევ ერთხელ ვთქვათ, რომ პერსონალური ნაცნობობა გაკავშირებთ მათთან, თუ ის გაცდა უკვე პროგნოზების გაკეთების სივრცეს? ხო, არა, ჩემი მასთან ნაცნობობა საერთოდ აღარაფერ კავშირში არ არის, იმასთან რა დღეშიც ის არის ახლა და რა ხდება და რა გადაწყვეტილებებსაც იღებს, მაგრამ თუ მაინცამაინც პროგნოზი უნდა გავაკეთოთ, რომელიც ისევ და ისევ საერთოდ არ ეფუძნება ჩემს მასთან ნაცნობობას, არამედ უბრალოდ ბატონო ვახტანგმა კითხვა, რომ აქ ლოგიკა არ არისო და როცა შემადგენლები არ არის ლოგიკური დასკვნის გაკეთება შეუძლებელია, მაგრამ მე მაინც გონია, რომ ივანიშვილზე სანქციების დაწესება ნიშნავს იმას, რომ თუ დღეს კიდევ რამე შეგიძლიათ დაინახოთ, სადაც რამე აჩერებთ, აი ეს ყველაფერი გაქრება და ეს იქნება მისი მხრიდან, ეს იქნება აბსოლუტურად თავაშობული ბანდების რბოლა მთელ საქართველოში პოლიტიკური ოპონენტების და განსხვავებული აზრის მატარებელი ადამიანების წინააღმდეგ. ის რაც ჩვენახეთ, ის კატასტროფა, უმძიმესი მოვლენა, რაც დავით კაცარავასთან დაკავშირებით ვიხილეთ ყველამ ერთად, ეს გახდება ჩვეულებრივი ამბავი ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების შემადგენელი. ის უბრალოდ გადავა ანგარიშის რეჟიმზე ყველა ჩვენთან განთან. ეს არ ნიშნავს, რომ ეს გადაწყვეტება არ უნდა იყოს მის წინააღმდეგ მიღებული, უბრალოდ ჩვენ უნდა ვიცოდეთ. მადლობა. მაყურებელთან კადრში გვერდით თვალსადევნებდა კომპარტიის სამთავრობო დელეგაცია ირანში იბრაჰიმ რაისის დაკრძალვის ცერემონიაზე, ესეც ნიშანდობლივია. მადლობა თინა ხიდაშას, მასვე ვშიდობებით.